მოგესალმებით, ტია ჯიზე. გასული წლის მიწურულს დეკემბერში მსახიობ ზურაბ ბერიკაშვილს მოულოდნელად ჯანმრთელობის პრობლემა შეექმნა. იმ ფაქტის შედეგად მას გული გაუჩერდა. ამანტ ვინის დაზიანება გამოიწვია, პაციენტი კომაზოტურ მდგომარეობაში იმყოფებოდა და სერიოზული მკურნალობის კურს გადიოდა, ჯერ საქართველოში და შემდეგ უკვე გერმანიაში. მსახიობის ჯანმრთელობის ამჟამინდელ მდგომარეობაზე მისი ოჯახის წევრი მსახიობი ნიკო ნანიტაშვილი გვესაუბრა. ზურას მდგომარეობა მეტისმეტად მძიმე არის, ძგვეშინო და ის მოხდა ტვინს ვეგეტატიური მდგომარეობა, ტვინს უფუნქციოდ ყოფნა. სამწუხაროდ რეალურად ეს მდგომარეობა გვაქვს დღეს. არც ვიცით რეალურად რამდენხანს შეიძლება გაგრძელდეს. არნაირი დადებითი დინამიკაც არ არის, ღმერთზე ვართ თავიდან ბოლომდე მინდობილი. ზურა კარგახანია გერმანიაში ჩავიყვანეთ, ამეტაბად ჯერჯერობით კლინიკაშია, მაგრამ ალბათ მოგვიწევს სახლში გადმოყვანა. კომატოზური მდგომარეობიდან გამოვიდა, მაგრამ არანაირი რეაქცია არაფერზე არ აქვს, მცირე შინაგანი რეფლექსების გარდა, ამბობს მსახიობი ნიკო ნანიტაშვილი. გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი სიახლეები.